მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე ვარ გაბრიელი. ამ ვიდეოში იხილავთ ესე იგი მეგობრებო, უნდა გავხსნათ Brawl Stars-ის კარტები, მეორე ეპიზოდი. იმედია დაალაიქებთ ამ ჩემს ვიდეოებს, გამოიწერეთ ჩემს არხს და გააქტიურებთ ზარის ღილაკს, რომ არ გამოაგშეთ არც ერთი ასეთი საინტერესო ვიდეო. ამისთვის გაძლევთ 10 წამს. 10 9 8 7 6 5 4 3 2 1. იმედია მოასწარით, ასევე კომენტარის დატოვებას, დალაიქებას, არხის გამოწერას და ზარის ღილაკის გააქტიურებას. ახლა კი მოდით დავიწყოთ Brawl Stars-ის კარტების გახსნა და გავხსნათ პირველი კარტი. მოდით ჯერ თქვენ გაჩვენებთ. ვაუ, Silver Piper-ი მეგობრებო, Maple Barley და ისა მეკობრე ჯინი. ძალიან კარგია და მოდით შემდეგ გავხსნათ ეს ერთი, ეს მეორე და მესამე. მეგობრებო, შეხედეთ, ბული, ჯეკი, ის მაგარი სკინებია და ბეა და ლეონი გაერთიანებული. ასე რომ ძალიან კარგია. აი თქვენი ლაიქების გამო ხდება ეგრე. მოდით გავაგრძელოთ და გავხსნათ შემდეგი. ეს ერთი, ეს ორი და ეს სამი. მეგობრებო, მაქსი, კიდე ჯინი, რვა ვიტი, ელ პრიმო, ელ ბრაუნი და სალი ლეონი გაერთიანებულნი არიან და ხო, ჯინის კიდე ეშმაკის სკინი აქვს და სურჯი და მორტისიც. ხო, მეგობრებო, ძალიან მაგარია ჩემი აზრით. იმედია დაალაიქებთ ეს ვიდეო და კომენტარებშიც მომწერეთ შემდეგი რა ვიდეო გინდათ Brawl Stars-ი, Hunter Assassin, Last Pirate თუ რა. ასე რომ მოდი გავაგრძელოთ და გავხსნათ შემდეგი. აუ მეგობრებო, ეს რა ცუდია. ძველი ელ პრიმო, ძალიან დებილობა სკინი, ჩვეულებრივი ჯინი და შიბანიტა. ძალიან კარგია, მომწონს. ნიტა ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ბრავლერია. აბა გავაგრძელოთ. ეს ერთი, ეს ორი, ეს სამი. ოპა, ახლაც კარგია, ბარლი, ემზი და მაქსი. იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.